19 დღეთ თითქმის სამი კვირა აგრძელდება უკრაინაში რუსეთის სამხედრო ძალის კრახი. Იმაზე რომ მსოფლიო სიდიდით მეორე არმია დემორალიზებულია ომის ხასიათის შეცვლაც მეტყველებს. Რუსული ჯარი ვერ აღწევს წარმატებას ბრძოლის ველზე, ვერ მოახერხა ერთი დიდი ქალაქის, მათ შორის მთავარი სამიზნეების ხარკოვის და კიევის აღება. Ვერ იღებს ვერც მარიუპოლს, რომელიც დღეებია უკვე ალყაში, ამიტომ რუსეთის გენერალური შტაბი საკუთარი ტერიტორიიდან ბომბავს უკრაინის დასახლებულ პუნქტებს. Პირველი დღეების წარუმატებელი სამხედრო ტაქტიკა მშვიდობიანი მოსახლეობის განადგურების სურვილმა ჩაანაცვლა. Ამის კიდევ ერთი მაგალითია კიევსა და ხარკოვის ოლქებში განხორციელებული ახალი საარტილერიო იერიშების საცხოვრებელ კორპუსებზე, თუმცა ხარკოვთან რუსული სახმელეთო ჯარი უკვე თავდაცვაზეა გადასული. Ცოტა ხნის წინ ასევე ცნობილი გახდა, რომ უკრაინის საჰაერო თავდაცვამ კიევის თავზე რუსული ფრთოსანი რაკეტა ჩამოაგდო. დღეს გამთენისა საჰაერო განგაში სიგნალი ისმოდა უკრაინის მთელ ტერიტორიაზე. ხარკოვი, კარპატები, ოდესა, მიკოლაევი, ჩერნიგოვი, კიევი, მორჩილება ან განადგურება, ეს არის რუსეთის მიზანი უკრაინაში. ბექაპატურა შულირჩება დასავლეთ უკრაინაში და ახლა პირდაპირ ეთერში მოგვაწვის სხვადასხვა ფრონტიდან მიღებულ 14 მარტის ბოლო ცნობებს. ბექა. Ყოველგვარი წესის დარღვევა და ყველა შესაძლებლობის გამოყენება განადგურებისთვის. Აი ასე ხასიათდება რუსეთის ტაქტიკა, რომლითაც უკვე 19 დღეა უტევს უკრაინის ტერიტორიებს მთელი ქვეყნის მასშტაბით, როგორც დასავლეთით, ასევე აღმოსავლეთით და განსაკუთრებული ფრონტის ხაზი ბუნებრივი არის სწორედ აღმოსავლეთ და სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილებში. არის ფართო სპექტრი, შეიძლება ითქვას, და ამაზე მეტყველებს სწორედ ის ფაქტი, რომ უტყავენ როგორც სამხედრო ობიექტებს, ასევე სამოქალაქო ობიექტებს, დასახლებულ პუნქტებს და არსებობს საფრთხეები ატომურ ელექტროსადგურთან დაკავშირებითაც. როდესაც საუბრობთ სამოქალაქო საზოგადოებაში არსებულ მსხვერპლზე, ერთ-ერთი ბოლო ამის პრეცედენტი არის ოკუპირებულ დონეცკში განხორციელებული თავდასხმა. აქ დღის განმავლობაში იგეგმებოდა აქციები, მოსახლეობას უნდა ჩაეტარებინა აქციები იმის საწინააღმდეგოდ, რომ იძულებით ხდება მობილიზების გამოცხადება და აიძულებენ მათ, რომ ჩაერთონ საომარ მოქმედებებში. ამის საპირისპირო აქცია კი დასრულდა იმით, რომ ჩამოვარდა ჭურვები ქალაქში, დაიბომბა და შედეგად გარდაცვლილი არის 20 ადამიანი ბოლო მონაცემებით და 28 არის დაზიანებული, თუმცა ეს მონაცემები ზუსტდება. ამ ინფორმაციას ავრცელებს უკრაინული მედია. რაც შეეხება ბირთვულ საფრთხეებს, ზაპოროჟიეს გარშემო არც ხრება ვნებათა ღელვა, შეიძლება ითქვას დღეს კიდევ ერთი აფეთქება მოხდა მთავარ რეაქტორთან ევროპის კონტინენტზე არსებულ ყველაზე დიდ ატომურ ელექტროსადგურის მთავარ რეაქტორთან და ამ შემთხვევაში საუბარია იმაზე, რომ რუსების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე მოხდა და ასევე უკრაინული მედიის და თავად ენერგოკომპანიის ინფორმაციით, რომელიც ოფიციალური წყაროებით ვრცელდება, მოსალოდნელია, რომ მსგავსი პროვოკაციები კიდევ მოხდეს. შეეხება სამოქალაქო ნაწილს და დიდ ქალაქებს, რომლებიც ახლა არიან დაბომბ ის ქვეშ და ყოველდღიურად ახალი სარაკეტო იერიშების მოლოდინში. აქ მთავარ პრობლემას კვლავ წარმოადგენს მშვიდობიანი მოსახლეობის ევაკუაცია და თუმდაც მწვანე დერეფნების უსაფრთხოება, რომელიც პერიოდულად იხსნება. დღეს არაერთი კადრი გავრცელდა იგივე ირპინიდან, სადაც ესროდნენ მანქანებს სნაიპერები და აზიანებდნენ მოსახლეობას, რომელსაც ეწერა მანქანებზე მინიშნებები, რომ მასში ისხდნენ ბავშვები. საბედნიეროდ ასეთი შემთხვევები ბევრი იყო, თუმცა მწვანე დერეფნებში დღეს ამ ირპინის მიმართულებით არ ყოფილა მსხვერპლი. ეს კიევის ერთ-ერთი შესასვლელია. სამხედრო მოსამსახურეები დედაქალაქს განსაკუთრებულად იცავენ. კონტროლი მკაცრია, მოწმდება ქალაქში შემსვლელი ყველა ავტომობილი. უკრაინული გამოცემების ინფორმაციით კიევი მოსალოდნელი ბლოკადისთვის ემზადება. გამოცემა იუნიანი წერს, რომ უკრაინის დედაქალაქი ორი კვირის სამყოფი პროდუქტებით მომარაგებულია. დედაქალაქში ჰუმანიტარული შტაბები მუშაობას განაგრძობს. ჩვენ ვიზიდავთ დახმარებას, ქვნით პროდუქტებისა და საქონლის აუცილებელ რეზერვს. ვაგროვებთ თანხებს ტერიტორიული თავდაცვისა და ჩვენი დამცველების აღჭურვილობის შესაძენად. აფეთქებისა და სროლის ხმა კიევის ოლქში გამთენისას რამდენიმე წერტილში ერთდროულად გაისმა. ჭურვი ესროლეს ანტონოვის საავიაციო ქარხანას, დაიბომბა საცხოვრებელი სახლები. რუსულ აგრესიას კიევში 9-სართულიან კორპუსში ორი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ცეცხლმოკიდებული შენობიდან მაშველებმა 63 ადამიანის ევაკუაცია მოახერხეს. არიან დაკარგულებიც.
Dronit gadagebul kadrebshi Mariupolis dghevandeloba asakhuli. Ukrainis genshtabi iuqeba rom klav tsarumatebelia rusuli jaris gegma, magram intensivurat mimdinareobs sahaero tavdaskhmebi. Danakargi da mskhverpli didia. Dghes gardaitsvala samshobia ro sakhze tavdaskhmis dros dashavebuli khalits. Ekimebma verts chvilis gadarchena shezles. Samshobia ro sakhlis dabombis shemdeg sami orsuli shemoiqvanes. Erti kritikulad mdzime iqo. Khals shokis mdgomareoba damskhreuli menji da motskveti Litezoconda, Sanamas reanimațiul Kurnaloba, Zutarebdida, Shokidan Gamosula, Sfstilobdi, Chatarda Sake, Isrokuetac, Samsu Harut Baușiu, Kedahu Puliko, Dedan Nahevarsa, Čigardaicol. Sikudilze, Sicotsklem Gaimarjua Mariana Podgurskaya Shemtkhovashi, Misi Gogona Apetkebebis Dros, Mariupolis Saavadm Khoposhi, Jamrteli Daibada. Ახალშობილის დედა საჰაერო თავდასხმას იხსენებს, რომელიც სამშობიარო სახლზე განხორციელდა. Პალატაში ვიწექით, ძლიერი აფეთქების ხმა გაისმა. Ჩამოიმსხვრა მინები. Კედლებმა გრევა დაიწყო. Არ ვიცი რა და როგორ მოხდა, ყველაფერი სწრაფად ვითარდებოდა. Ზოგიერთს ჰქონდა თავის დაღწევის საშუალება, ზოგ სამწუხაროდ არა. Ეს ირპენის დანგრეული ხიდის ნარჩენებია. Ხიდის ქვეშ ადგილობრივები მტრის აგრესიას ყოველდღიურად ემალებიან. Ხის ჯებირების დახმარებით გადმოკვეთილი გზა ხშირად სიკვდილით სრულდება. Ასე დაიღუპა ახალგაზრდა ქალიშვილთან ერთად. Პატარა გოგონა დედასთან ერთად საკუთარ ეზოში დაკრძალეს. Სახლები დანგრეულია, მინები ჩამსხვრეულია. Არ მინდოდა ჩემი ქალაქის დატოვება. Ჩემი შვილი მოვიდა და თქვა: „დედა, აიღე შენი ნივთები და წავიდეთ, თავს ვუშველოთო.“ Am drum de uțnobia informația mșhorplis șesaheb Harkovis Shemtkhovashi, romelic ucue meore cuira, ovel game i bombeba. Tam țoari de ganat gurebulia sa tschorebeli sahlebi. Zimie vitareba volnova hașic. O sahlebas araks bunebrivi airida electroenergia. Ițureba sakobis maragi. Halhi șuela sithovs. Rad Konda, Sahci, Koela Perier, Tacheu Gribet. Sakob se zoși mam zadeb, cesc zedatau și saparci vateneb drameps. Kharkovi, Mariupoli, Melitopoli, Sumi, esim khalakebis natsilia, romlebits omma qvelaze metad daazarala. Didia dagupulta raodenobats. Chandatsvis msoplio organizatsiis tsnobit, Ruset-Ukrainis omis shedegad 18 milioni adamiani dazaralda. Me-19 dghia Ukraina okupatsias ebrzvis. Omis daqebis dghidan dghemde qvela olkshi Ukrainis drosha isev prialebs.